კეთილდღეობის ტრიქონის წერას არ უნდა დიდი ფული. ერთმა ქაღალდმა ესე წაბილწა დედამიწაზე სული. შემოელევათ წამსე უსკდებათ იმ ფაქტებისგან გული, მაგრამ აზრში და გონებაში და სუ ფული, ფული, ფული. რა არის ნეტა ეს ფენომენი, რომ მოდებულა სენივით ხალხში? კარგი საქმისთვის ცოტაა, ძალიან ცუდისთვის ოხრად მთაში და ბარში. რომ გაუტოლდა ნეტარ გრძნობებსაც, რომ შეაფურთხა სიყვარულს თვალში და რომ სინდისიც პატიოსნებაც მოხარშა ერთად ეშმაკის კაცრში, გარეთ კი ცივა უბერავს ქარი, მოდის პატარა გზის მათხოვარი. პურისთვის უნდა მას ერთი ლარი, ავადმყოფ დედის პატრონი არის. ცივა პატარას ძალიან ცივა, ვინ იცის სახში ის როდის მივა. თუ ფული არ გაქვს შეჭამე თივა, ვიღაც დასცინის აჩერებს ნივას, ხდება პატარა, ხდება ძალიან ნივაში ვიღაც ბოზი ქალია. წადი მოკალე, ან მოიპარე ფული, რომ არ გაქვს შენი ბრალია. ყმაწვილის ფიქრში იღვიზებს გრძნობა, გრძნობა ველური და ცხოველური, იღვიზებს ბავში შური და მტრობა, არავინ უთხრათ მას საყვედური. ქალმა ჩაისვა ის მანქანაში, გაათფო, კარგად მოელაკუცა. შენი სახელი მითხარი, ბიჭო, ბიჭის სირცხვილით მე ვარ ქაკუცა. გინდა რომ ფული ვიშოვოთ ერთად? გინდა რომ დედას პური წაუღო? მაშინ წამოდი შენ ჩემთან ერთად, ვინმე საფულე რომა მოუღო. დროა ისწავლო შენ ფულის გემო, დროა გაიგო რანაირია ქალმა ჩახედა ყმაწულს თვალებში. თვალები უკვე სხვანაირია. კეთილდღეობის ტრიქონის წერას არ უნდა დიდი ფული. ერთმა ქაღალდმა ესე წაბილწა პატარა ქაკუცას სული.